სოხუმის ბაბუშერას აეროპორტში დატრიალებული ტრაგედიიდან 32 წელი გავიდა. თარიღთან დაკავშირებით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის დირექტორთან ერთად დიღმის ძმათა სასაფლაოზე დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო. 1993 წლის 22 სექტემბერს თვითმფრინავი, რომელიც თბილისიდან სოხუმში მიფრინავდა და რომლის ბორცზეც სამხედრო პოლიციის თანამშრომლების, სპეცდანიშნულების რაზმის წევრები, გვარდიის მებრძოლები, მოხალისეები, სამედიცინო მუშაკები და მშვიდობიანი მოქალაქეები იმყოფებოდნენ, რუსული საბრძოლო ხომალდებიდან ნასროლი რაკეტით ჩამოაგდეს. საჰაერო ხომალდი ბაბუშერის აეროპორტში დაეშვა და მთლიანად დაიწვა. თვითმფრინავში მყოფ 132 ადამიანიდან 108 დაიღუპა. ბაბუშერას ტრაგედია ჩვენი უახლესი ისტორიის მანძილზე ერთ-ერთი უმძიმესი და ტრაგიკული დღე არის. ამ ადამიანების სახელი სამუდამოდ დარჩება ჩვენი ერის ისტორიაში, მათი გმირობის და ჩვენი ვალია, რომ სახელმწიფო სამშვიდობო პოლიტიკით ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ მათი სულები იყვნენ უკდავყოფილი. მინდა სამძიმარი გამოუთქვა თითოეულ დაღუპულების ოჯახს, ჩვენ ქვეყანას, გმირების სახელი უკდავყოფილია და რაც უმთავრესია და რაც სიმბოლურია, აქ ამ ტერიტორიაზე ვაშლიჯულის საძმო სასაფლაოზე გადმოსვენებულია სხვადასხვა საბრძოლო მოქმედებების დროს დაღუპული და უგზო-უკლოდ დაკარგული იმ პერიოდისთვის ჩვენი თანამებრძოლების ნეშტები. ძალიან ძიმე იყო ეს დღე ჩვენთვის. იმით რომ გამოაცხადა ტელევიზიამ, რომ თვითმფრინავი ფესტო. იმ წუთში მაშინთვე გავიფიქრე, ეს ჩემი შვილებია ნამდვილად იმ თვითმფრინავში. არ გაგვიჩერდნენ. სულ ასე გაიქცნენ, სულ ყველა ერთად 7 ბიჭი და ასვეთენა 7 ბიჭი, ერთი თანატოლები ერთად წავიდნენ და დღესაც ასე დღეში ჩაკმარეს.